Kartul Yasnavis majoritarobis kandidati tsqaltoboshi Paata Zakhareishvili koalitsiis adrilobrov aktivsa da tsqaltobos mosakhleobas shekhta Zakhareishvili 2008 tslis omis tsinapirobebze da omis memdinareobisa sakartvelos mtavrobis pasukhis mdeblobaze isaobra. Misitmit khalisoplobashi koalitsiis mosulis shemdeg sheikhneba spetsialuri komissia romelis 2008 tslis agustos omis damomtsor mizezebs damoitsieps. Საუბარი იყო ამ არგუმენტებზე, საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ განხორციელებულ გამოკვლევებზე და იმ შედეგებზე, რაც ანგარიშების სახით მე წარმოდგენილი. თან კაფეო ჩანს, რომ პასუხისმგებლობა ქართულ ხალხს საკმაოდ მაღალი, მაგრამ ამავე დროს მე პირობა დავდე, რომ როგორც კი ჩვენ გავიმარჯვებთ და მოვალთ პარლამენტში, ჩვენ აუცილებლად გამოვიძიებთ და უპასუხებთ სააკაშოს კითხვაზე, თუ ვინდა იყო ომი. ჩვენ დავჭუდეთ, რომ დღეს საავტომობილო აქტივისტების ლექცია ჩაგვეტარებია თემაზე, რომ თუ როგორ ვითარებაში მინდენ და ომი, რა იყო მისი წინაპირობა და გარკვეულწილად შეგვექნა მათთვის კიდევ ერთხელ ის ჭეშმარიტი აზრი რეალობაში რა მოხდა იმ დროს.